ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გაფართოებული თათბირი გაიმართა თათბირის გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის, გაერთიანებული საბავშვო ბაღების, ბიბლიოთეკის, სამუსიკო, სამხატრო 37 სპორტული სკოლის ხელმძღვანელები, რესურს ცენტრის ბაგირგზების დირექტორი, სახანძრო სამაშველო სამსახურის, აკაკი წერეთლის სახელობის, პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის ხელმძღვანელები, საზოგადოებრივი ჯანდაცვის და სოციალური სამსახურის წარმომადგენლები, ჭიათურის დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურის და სოკარ გაზის ენერგოპრო ჯორჯიას ჭიათურის სერვის ცენტრის ხელმძღვანელები, სატყეობნის უფროსი სოფლის თემში გამგებლის წარმომადგენლები და მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს თანამშრომლები ესრებოდნენ. ერთიანებული თათბირი დღეს ჩაატარეს ორი სპეციალურად იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა მოსახლეობის მხრიდან, რა თქმა უნდა, რომელიც მათი ხუდა გავკე სავსებით სამართლიანად მოდის ეს კითხვები და დღეს ყველა ფუნქცია ფაქტიურად, რომელიც შეიძლება ითქვას სერვის ცენტრებია თუ სამსახურებია, გადანაწილებული არის ცალცალკეულ ხელმძღვანელებზე, წყალი იქნება, გაზი იქნება, დასუფთავება იქნება, რომელიმე მიმართულებითაც უამრავი შეკითხვები და საზოგადოება და ნახშფოთება მოდის. რა თქმა უნდა, მე ვერცერთ ხელმძღვანელებს ვერ ვაპატიებ იმას, რომ ვალდებულება და პასუხისმგებლობა, რომელიც პირველ რიგში ყველაზე მეტი მემეკისრება ჩვენი მოსახლეობის წინაშე და ადამიანებმა, რომლებმაც მე ნდობა გამომიცხადეს, რა თქმა უნდა, ეს ვალდებულება და პასუხისმგებლობა ყველამ უნდა გადაინაწილოს თავითავზე და ამ ქალაქს, ამ ხალხს უნდა ემსახურონ ისე, როგორც საჭიროებს და როგორც მათი პასუხისმგებლობიდან გამომდინარეა. Თათბირი ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურდან საყვედურით დაიწყო. სულხან მახათაძემ აღნიშნა, რომ ქალაქის დასუფთავება არ ხდება. Ace e bine, dar ce înseamnă altă chestie? Povestea e un regim și maximal de teste valoare, sunt unele vitale, făcut să. Dar vreau să ce ne-au uitat. Ce e din avis, m-am cane ca fușna, ați gama ghebinită, ați situația la Tevuda, care aș să nu ne-am uitat la Iusuda. Ne mai ce e cu Rafa, Sanem Arda Mirica, mai la Tevuda, gama ghebinită, cum era Tevuda. Am cane acolo, e gama fușna. Oradoria Damianim, la culturi sacru, suca, romeța, boțe se ghebulia, ca și gama copii, teritoria, dar. Dar la ce ne vine? Asta ghebinită, am venit mezove. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა დასუფთავების ახალი სპეცმანქანის შეძენასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო. იძულებული ხდებით, რომ გადავდგათ ის ნაბიჯი, რომ ყველაფერი, ისაც დაგეგმილი ჰქონდა სხვადასხვა პროექტები, ამ დროულად პირველ ეტაპზე შეიძლება გარკვეული დროით გადავდოთ, რომ პირველი დაუცლებელი რაც არის, გავაკეთოთ ეს, რომ მართლაც ქალაქ დასუფთავების კუთხით მიხედოთ და ხელი დავატოთ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის საყვედური მიიღო გაერთიანებულმა წყალმომარაგების კომპანიამაც. შენიშნა კომპანიებთან ავარიული მდგომარეობის დროს გამგეობისთვის ინფორმაციის მიუწოდებლობას შეეხებოდა. რატო არ გვაფრთხილებს ქალაქში, როცა ისეთი სიტუაცია ხდება, ან რაღაც ავარია, ან რაღაც მიზეზი და იმისა, რომ ქალაქს წყალი არ მიეწოდება. თქვენთან გამოდის მოსახლეობა, რეკავს ზასა პასუხი. მე ავტომატურად ირეკება ჩემთან და ამ დროს მე ინფორმირებული არ ვარ. Unde se întâmplă? Ragața, unde se întâmplă? Vizi, vedeți, vizi, dalia problemă cu sapsa furica, da, vizi, ce tu stai la mama ragheva, tu tot tu li-a dat, aluga, cum ești, ragața, ia tot ceva, mile, spra milioane de gazi, de la proiectul, romeri, ce l-am forțit, de sa da, s-o priu bani, da, bine, se vii, se zdau, se fac sa mușa, vă mișe, sule, bă, da, ne uite, cu rura, ragața, e șuri, va mafla, alcala, da, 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 მოითხოვთ, გასაკეთებელი რაც მოგვეხმარებიან, მოგვეხმარებიან. არ მოგვეხმარებიან, მაშინ სხვანაირად ჩავერთვებით და სხვანაირად მივხედავ. ეხლა თუ ზედმეტად არავის არ შეაძლებს პრობლემებზე და კარგი, ერთ ყველა თავისუფლად იძნობს თავს, მაგრამ არ არის ეს ახლობინა ქვეყანაში საქმე, რომ არავის შეცდება არ ჩდებოდეს და ყველაფერი გარდა. მოჭობული მდგომარეობა იყო ჩვენ თქვენთან, ჩვენ სერვისებში. პუბლიკა ვიდეო და ახლანაც ხოდა. ამ და რაღაც ის ფუნქციები დაუშვათ. Ჩემი საგანძური გაიყო, მე საგანძური გაიყო. აკადა და ძალიან ხშირა აი საქმისინა შეგვიგებოდით და ეს ინფორმაცია თქვენამდე დროულად არ მოდიოდა. მაგრამ დაალაგდება იმედი მაგრამ რა ვარ ცენტრი და რა ყველაფერი და ეს მდგომარეობა შეიძლება სასწრაფო.
გამგებელს ანალოგიური შენიშვნა ჰქონდა სოკარ ჯორჯია გაზის ჭიათურის ფილიალთანაც. მისი დავალებით სოკარ გაზმა მთელი ქალაქის გაზიფიცირება უნდა მოახდინოს. Rasvagetet, apa eti, rami martulevit mushaot. Ertoet davtavde es meori atakis binebi, romelis sami korpusi. Svagan ara, svagan jer arape. Pirobit arape, magram sokel benevitsi sami ugvari, sami didi ugvari, garatsvebi da ase kvalifitsireba es raiseba da samishi. Odo karaki territoria i odo karaki territoria sarvari avarioni. Odo uzumisa padmeis mushao, kvalifitsireba. Khalaki, rats ari tses unda dasrudes, imito rom Corpusul მაცხოვრებელი ადამიანები, რომლებიც არიან პერიფერიულ ნაწილში, მაგათ უნდა მოეყაროთ პირველ რიგში. სოფლებში ეს კარგია, თუ იქნება და კომფორტია კი ბატონო, მაგრამ წელს ქალაქი უნდა დასრულოს აუცილებლად. Savario მდგომარეობის დროს გამგეობისთვის ინფორმაციის დროულ მიწოდებაზე საყვედური არ მიუღია ენერგო პრო ჯორჯიას, მასთან საყვედურები ჭიათურის თემში გამგებლის წარმომადგენლებს ჰქონდათ. სოფელი გუნდაერთი, თაბაგდები, ციმბალი ხალიფაური, პერიუსაში მიმდინარეობს მუშაობა პროცესში, როდესაც პერიუსა დამთავრდება, როგორც ჩასმულია გრაფიკში ისე გადავალთ და გავაგრძელებ. რაც შეეხება 60 კილოვოლტის მუშაობას მაღალ ძალაზე, არ მიისმენს არ გადადიდართ ვიმეში როგორც როგორც უბით 60 კილოვოლტში დაგეგმილი სარეაბილიტაციოების სამუშაოები არ არის, მიდის ავალის რეჟიმში მუშაობა. მიმდინარეობს შეცვლილია სულ 425 ცალი მაღალი ძაბვის საყრდენი, ხედან 300 ცალი ხეა, 25 ცალი ბეტონის საყრდენია და იგეგმება კიდევ წლევანდელ წელს, რომელსაც დღეს უნდა მივიღო აქცეული ინფორმაცია, რომ კიდევ რაოდენობის საყრდენს მოწევენ მაღალ ძაბას. Da, ასევე საზამთრო სამწის რეჟიმში მუშაობის პროცესში სარეზერვო რა რაოდენობის საყრდენები გვხდება ასეთი საკითხების განმავლობაში. Ცნობილია მათთვის, რომ ნახდება ჯვარიე წელზე პაციხეში, როგორი დენი არა სამინდე, რა ყველაფერი ცნობილია. Ასე ნახდება. ავარია არ უსმენ უსმენ და არ ამას. ავარია არ გიმიდი, როგორ როგორი ისაა. 30 შესაძლებელია 400 რაღაც შევცვალოთ 30 ოდი რჩება ჯოპოჭე საერთოდ არ არის პროგრამა 31 საუკუნეში სოფეთი დენიარი და თავარი ძაბის არ არის იქ ლაპარაკიში გაიმა თავარი ძაბის ჯოპოჭის ბიზნესში გამოდა 115 ცალი ბეტონის საბძენი კვაცეთის მიმართულებით კვაცეთის მიმართულებით კი ბატონო ჯოპოჭის მიმართულებით არის დაკეთებული პროექტი ველოდებით დამტკიცება საბძენებისაც და რაც შეეხება ავარიას შაბათს იყო ძალიან დიდი მეტეოროლოგიური პირობები ხალი იყო ძალიან ძლიერი გამოქმული იყო მუშაობდა ბრიგადები ფიზიკურად ავარია არ ამბობდა თათბირს ესწრებოდა სოციალური სამსახურის უფროსი გივი მოდებაძე. მისი ინფორმაციით პრობლემები მოყვა წამლების ურეცეპტოდ შეძენას. გივი მოდებაძის განცხადებით რეცეპტის აღება ყველა მოქალაქისთვის უფასოა. რაღაც პრობლემებია, რომლებიც იყო გამოწერასთან დაკავშირებით, საერთაშორისო სახელთან დაკავშირებით, ჯენერიკებთან დაკავშირებით, მაგრამ აღმოფხვრილი ამჟამად ეს პრობლემები. თვითონ ჩვენ ქონდა შეხვედრა ფარმაცევტიკულ კომპანიებთან, ექიმებთან და უკვე შევადარეთ, შევჯერდით საბოლოოდ, რომ ხალხი არ უნდა გაწვალდეს, უნდა მოხდეს მაქსიმალურად ამის გამიჯნა რაიმე დაბრკოლებები და ახლა მე მინდა ღია თქვა, თუ რაიმე პრობლემა იქნება, გაჟღერდა მაგალითად ერთი ისეთი თემა, რომ რაღაც ფინანსურ დაინტერესებასთან იყო საუბარი ამ გამოწერასთან დაკავშირებით. თუ ასეთი ყველა რეცეპტი არის უფასო მოსახლეობისათვის, თუ ასეთი ფაქტი იარსებებს, სათვართო ვაგებიოთ პასუხი და ჩვენ ვაგებთ პასუხი ამასთან დაკავშირებით. და უფასო მუბნის ექიმი, სოფლის ექიმი, ყველა ექიმი უფასოდ წერს რეცეპტს. არ არის ამაში თანხა გადასახდელი, ეს არის დავალება ჩვეულებრივად, მაგრამ თუ ითვალისწინებს რაიმე დამატებით მანიპულაციებს, ან გადაღებას არ ადგენს, რომელიც პროგრამით არის გათვალისწინებული, ეს არის ფასიანი. ცვლილებებია სოციალური დახმარების დანიშვნასთან დაკავშირებით. გივი მოდებაძის განცხადებით ყურადღება აღარ მიექცევა ოჯახში ტექნიკის ქონას.
საერთოდ ყოველ წელიწადს ხდება გეგმიური მონიტორინგი ხდება დანიშნულ საქმეებს წელს მიმდინარეობდა 2012 წელში დანიშნული სოციალურების შემოწმება დაახლოებით შემოწმებული იქნა 800 ოჯახზე მეტი 800 ოჯახიდან აუდგება 60-70% კლავ განაგზებს შეჩერება მოხდა არავითარ შემთხვევაში შეწყვეტა 60-70% აუდგება ჩვეულებრივად მიიღება დანარჩენი 30% იქნება იმ რეჟიმში რომელიც განსახილველი იქნება და საჩივრე სახე ხელახლა განვიხილავთ. არის საუბარი ტექნიკის ამოღებაზე, ტექნიკას ყურადღება არ მიექცევა და ბოლო აგენტის ველი F-ველი, რომელიც აგენტი თავისი შეხედულების ამბებს აძლევდა მითითებას, აძლევდა შეფასებას, ამოვიდეს ეს ველი. ამჯერად ამ ეტაპზე არ არის, მაგრამ ველოდებით ცვლილებას. ის მაინც მართლა ვინც უშუალოდ ესე ვთქვათ, შემოსავლის გარეშეა დარჩენილი და არაფერს ხომ არ არის. Sunt adamiane, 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 sunt ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ახალი სასწავლო წლისთვის მზადების პროცესით დაინტერესდა. განათლების რესურს ცენტრის უფროსის განმარტებით საჯარო სკოლები ახალი სასწავლო წლის დასაწყებად მზად არიან. პერსონალური კომპიუტერი პირველ კლასელებისათვის უკვე მიღებულია და სკოლებში არის განთავსებული და ყველა პირველ კლასელს დახდება მიღებული არის საშუალო სახელმძღვანელოები. Nu dar ce albate, nu sanghia de ce orice nu e Arșasmuri, atâta camuțului, sparglepsia, nu am mers cu proiecta Sopti, romel, scarpeului, proiect ce cere bulia, magramarca, ucmebula, da, ori școala, romel, avariulia, ce am văzut de remonti, s-a dus magram. Odesa, special, este mașei sau în școala, se avariul, da, și e treba. Ate, este remonti, nu doar o țipe și eu înapoi, să mi se șecete, asta. Romel, școala. Esa, visam, bereti, sata, cani, unda care un test a putut lua nata mumbar sa salut sa spui sa vasi cineva nu te marone de ce cred am meci petrus la asta simti risca nu ideu simti da e cu asta mi s-a odat nu ba nats la de pusi sa fi reclasat extrem romeli cu unda mi vida sam cam tavra o tema ta de nata problema e un doar Asta lamba la școala care nu te s-a dat atas consolului, atas să-l dea, să nu dăm de pe sagea la școala. Din școală să are multe veni, așa ne vede profesor. Aici problema, dar ce bea alba promovație. Კითხვის ნიშნის ქვეშ დგას საბავშვო ბაღებში სასწავლო პროცესის დაწყება გაერთიანებული საბავშვო ბაღის დირექტორის განცხადებით ყველა საბავშვო ბაღში რემონტი არ დაწყებულა მაკაწერეთელმა აღნიშნა რომ ნომერ პირველ განყოფილებაში მუშებს ბავშვებისთვის განკუთვნილ საწოლებში სცინავთ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით სიტუაცია შეიცვლება და ბაღებში სწავლა 15 სექტემბერს დაიწყება დაიკუმა წნევაზე გათბობის სისტემა ისიც წესრიგშია ჩვენ მქონდა პარასკევს ვიყავი გასულების შენიშვნები ან ფერდილებთან დაკავშირებით რომელსაც კოსმეტიკური სახით უფრო მოწესრიგებული ყოფილიყო და ეს პრობლემას ფაქტობრივად ვერ ვხედავ აღმოჩენ მხრიან უზად ამზადდა ეს ნომერ პირველი საბავშვო ბაღი რაც ერთხელ მეორე საბავშვო ბაღს იქ უკვე მიმდინარეობში და რემონტი რასაც იყო გამოიყენება კეთებს იატაკის შეგეყვარი კეთები კეთება კეთები შვალი დაიქრა და ფაქტიურად მეორე საბავშვო ბაღი არის დასრულებული პირველიც იგივე მდგომარეობაშია ამ ორ დღეში ჩვენი მოვალეობა ძალიან უნდა იყოს
ყველანაირ ჩვენი შენიშნო, რაც ჩვენების მიმართულება ჰქონდა, დაიწყო სამომხელი აღმოჩენილი. ჩვენ ამუშავთ იმ მიმართულებით, რომ ვიღაც რაღაც გამო თავზე ხელი გადაუშვა. არავის არ მოპატიებ და არ შევარჩიე დარაფი. არ დაასრულოთ მაგ სამუშაოს მოთხოვნილების მიხედვით, კაპიკს ფულს ვერ მიიღებს ეს კომპანია. 15 სექტემბერს სწავლა განახლდება სამუსიკო სკოლებშიც. ახალი სასწავლო წლისთვის მზადყოფნას გამოთქვამს 27 სპორტული სკოლაც. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სპორტსკოლის დირექტორს მინი სტადიონებზე ხელოვნური საფარის გამოცვლა დაავალა. Ну, ремонтის მაკეტებს ჩვენი ძალები შეძლებს. ეს დაბაში იატაკს ქრასთან ტრანსკაშენი. იაშვილის ქუჩაზე და სექტემბერი იყო დაზიანებული და ფიცებს ვაკეთებთ ისე რომ დაიწყოს რა ეს სექტემბერი. Мина дабазе абадгинут. Он сачедау дабазе татам шевидин. Нагучкуна зертата тешке сачедау дабазе. Эхла седебезе дасбекнеба дабазе. Сулхан Махатадзе ჭიათურის ბიბლიოთეკებში არსებული ვითარებითაც დაინტერესდა. ჩვენი ყველაზე დიდი თხოვნარი წიგნების მომარაგება, ბატონო ხანფერიძის დივიდენდ რაღაც გარკვეულ წიგნებს, მაგრამ არის ბიბლიოთეკა ხარჯიათი, მაგრამ ისაა წიგნები და აღწევა მომავალში არ უმეტია. ძილაც ფონდი უნდა განახლდეს მოხრევა ჩვენ თვითონ შეგვიძლია დაუშვათ დაიყვანოს 2015 ნოლი წლის ამ ძილაც განახლებს ის დაახლოებით კარგად დაახლოებით თათბირს ესწრებოდა ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის მმართველი. წინასწარი შეხვედრები უკვე ინფრასტრუქტურის სამსახურებთან იყო ინჟინერული ორგანიზაციის მხრიდან, რომელიც გამოცხადს სულის ერთ-ერთი ფერმის სხვა ორგანიზაციებიდან, რომ ესე ვთქვა, მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესში. თქვენც ალბათ ხართ საქმის კლუბში, რაზეც იყო შეთანხმებები, საერთო მოცულობა წინასწარი განსაზღვრულია სცენის სარემონტო სამუშაოების და თუ მიიქნება მიღებული გადაწყვეტილება და სექტემბრის ეს დაიწყება ეს სარემონტო სამუშაოები, ჩვენ რა თქმა უნდა შესაბამისად მოვარგებთ თეატრის როგორც სეზონის გახსნას, ისე იმ ღონისძიებების გატარებას, რომელიც იცით თქვენ, რომ საიუბილეო ღონისძიებების რიგშივა განსაზღვრული და თქვენი ხელშეწყობითა და თქვენი დახმარებით იმედი მაქვს, რომ როგორც მეორე ნახევარი 2014 წლისა, ისე მთელი 2015 წელი იქნება აღმერთილი ჭიათურის სახელმწიფო თეატრის 120 წლის იუბილის ღონისძიებებით და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი იქნება კარგად თითოეულ ჭიათურის მიერ გაგებული და თათბირზე იმყოფებოდა ასევე ჭიათურის სატყეობნის უფროსი დავით ტაბადაძე. არ უარყოფს, რომ ხალხი განაწყენებულია, ვერ ახერხებენ ტყიდან შეშის გამოტანას, თუმცა აცხადებს, რომ უახლოეს მომავალში მდგომარეობა გამოსორდება. დისციპლინა დამყარდა, თუ მოსახლეობა აქუბონდე თავის შკუაზე, ტყეკაბების გარეშე, ყველაფერი ბანკის გადახდის გარეშე მიდიოდა და ჭრიდა შიშას, დღეს ეს საკითხი მოხსნილია და ამიტომაა ხალხი განაწყენებული. ის სადაც წესრიგი მყარდება, ყოველთვის არის განაწყენებული, რა თქმა უნდა, ხალხი. მაგრამ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის ჩვენ, რომ გავეზარდა და ეს უკმაყოფილება დაგეძარა. ტეკაპი გასურწეთა შედარებით თუ იყო 27 ტეკაპი გამოვყავით, მაგრამ ვერ ვახერხებთ ერთდროულად გახსნას, იმიტომ რომ ძალიან განვიცდით შტატის, შტატები არ გვაქვს შესაბამისად, აი ხეიჩი მყავს ერთი დღის მეტყევა, სადაც 8 ტეკაფია და იქ ვავივე რომ გავხსნათ, ეს გამოიწევს სულ უკონტროლებას და წავა იგივე მდგომარეობა, რაც იყო გასულ წლებში. ამიტომ ასევე არ გვაქვს სათანადოდ ყველა სახეობაში ტეკაფამდე მისასვლელი გზები. ამისას მიმდინარეობს მუშაობა შეფრიდა აგერ. დღეს რაიონის გამგებელი, მუნიციპალური გამგებელი გაგვიწევს დახმარებას და ასე რომ ყველაფერს შევძლებს, რომ მაქსიმალურად დაკმაყოფილდეს წრებოდენ ზამთრისათვის მეორე ხარისხოვანი შეშით მოსახლეობა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ჭიათურის მუნიციპალური სამსახურის ხელმძღვანელის განცხადებით ზაფხულში მაწანწალა ძაღლებისგან დაკმენილთა რაოდენობა გაიზარდა. საერთო სიტუაციაა ეპიდემიოლოგიური ფუნქციები და დაწესებული არ არის უბრალოდ დაფუძნებული პერიოდში ყოველთვის დაგებული ხოლმე დაკვეთის დავითარებაში ხოლმე და აქ ეს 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 ე
სახანძრო სამაშველო სამსახური უახლოეს მომავალში შინაგან საქმე და სამინისტროს დაქვემდებარებაში გადავა, ხოლო ჭიათურის ბაგირგზები საფრანგეთისა და საქართველოს მთავრობას შორის დადებული ხელშეკრულების რატიფიცირების მოლოდინშია. Ratificirebuli gata memorandumi frangul dar cartul care șoris ehla ucue din asta mai este un arugor sau informația s-a gândit a fost și problema gata ucue ucue s-a pragetis din asta sa mai este un arugor din asta mai este un șoris mașii de bar ratificirebe ehla ucue ce pulim regionul gândare sa mai este un șoris avea ucue ce da sul de bar s-a gândit a fost și problemis iluziul მეველოდები რო ფრანგები შემდგომ ჩამოვიდნენ და მეტად პროექტზე დაიწყებენ მუშაობა. ეს მეფიქრობო ამ თვის ბოლომდე უკვე ოფიციალურად მოხდება უკვე იურიდიული აფორმალურ ხარეზე მოგვარება. რაც შეეხება სამუშაო მდგომარეობას ვინარჩუნებთ და თუ გაჩერდება ის დაჩერებული მუშაგზები შეცვლით სხვა ალტერნატიული სამუშაო. თათბირის სოფლის თემში გამგებლის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ყველა სამსახური წარმომადგენლები, ხელმძღვანელები და მოსულები ვფიქრობ, რაც არ გაკეთებულა გასული წლების, ათობით წლების განმავლობაში, ყველა იმ ტკილეულ საკითხს შევეხეთ. შეეხო თვითონ ბატონი სულხანი, იყო მომთხოვნი კატეგორიული ყველას მიმართ და ვფიქრობ, მკვდარი წერტილიდან დაიძრა ჭიათურაში ყველა ის პრობლემები და მათი გადაწყვეტის საშუალებები, რაც არსებობდა დღემდე. Sulhan Mahatadzem გამგეობის რეორგანიზაციაზეც ისაუბრა. Მის ინფორმაციით მომავალში გამგეობაში კონკურსი ჩატარდება. კონკურსები დაინიშნება უკვე უახლოეს პერიოდში და მთლიანად გამგეობის ყველა სტრუქტურა და ყველა შტატი გახდება აკონტროლირებული და შესაბამისად ყველას მოიწევთ და მოიწევთ ალბათ რეორგანიზაციას კონკურსების გავლენა. Და შეიძლება ის მომდინარე ბუდი და თათბირის დასრულების შემდეგ სულხან მახატაძემ იმედი გამოთქვა, რომ მის მიერ სხვადასხვა სამსახურების მიმართ გამოთქმული შენიშვნები გათვალისწინებული იქნება. Მე ვერ ვითანამშრომლებ ერთ-ერთ ხელმძღვანელთან, თუ ისინი თავის დაკისრებულ ვალდებულებას არ შეასრულებენ და სწორედ მომავალში დღევანდელი მინიშნებები ძითვალისწინებს იმას, რომ მომავალში ჩვენი ურთიერთობა უნდა გაგრძელდეს სწორედ ესე. Მე მზადა ვარ, რომ თითოეულ მათგანს დავეხმარო დაუდგე გვერდში, თუ მათ ისეთი პრობლემები აწუხებს, რომელსაც ვერ აგვარებენ და შესაძლებელი იქნება უფრო ზევით აიციოს ეს თემა და მთავრობის ჩართულობა და მათთან მოლაპარაკება იყოს საჭირო. Მე მზადა ვარ ამის უფრო მაქსიმალურ მხარდაჭერა აღმოუჩინო, მაგრამ თუ რა თქმა უნდა მთი მხრიდან არ იქნება დაინტერესება და იქნება უყურადღებობა, მე ამბულად ვერ ამას ვერ შევეწყობი და ვერ შევეთანხმები. მოვისმინეთ თითოეული მათგანი და ახლა გარკვეული პრობლემები მართლაც ყველა მიმართულებით არის. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმის გულის, რომ ეს პრობლემები რაც შეიძლება სწრაფად მოაგვარო, მაგრამ ვერ მოგვარდება ეს სწრაფად, თუ არ იქნება რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა უფრო მეტი ადამიანების და უფრო მეტი მონდომება თუ არ იქნება. გაფართოებული თათბირი ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში 3 საათი მიმდინარეობდა. საგანგებოდ მოწყობილ ფაცხაში ფუსფუსია, ადგილობრივები ხინკალს ამზადებენ. სოფელ პერევის მოსახლეობა სტუმრების მოლოდინშია. მათ ნაციონალური სამზარეულოს ფესტივალს უნდა უმასპინძლონ. ღონისძიება ქართულ-ოსური და ქართულ-აფხაზური მხარეების დაახლოებისა და ნდობის ამაღლების მიზნით დაიგეგმა. ოსური ხალხი ჩვენ მდგომარეობას ნახავს. ჩვენ ძალიან გაჩერებაში ვართ ჩვენ. ჩვენი ადგილები მრავალი ჰექტარი, 1000-ით ჰექტარი, ყავია დოლოსები და როზები. მე პირადად და ჩემი უბრალოდ დასახონი მიდის და სამხანია ჩემი ძროხები არ შეშურა სამში მთელი უბრის მარტო ჩემი კი არა მთელი უბრის გაგვიშრე საქონელი სამბალახოები იმათ არ დაკავებული განაკეთილია.
Sopel Perebshi Sakartvelos kutkhebi gaertiandnen festivalze tsarmodgenili iqo kakhuri, megruli, svanuri, imeruli, rajuli, guruli, aqaruli samzareulo qela matgani tavisi kutkhistvis damakhasiatebeli kertsebit gamoircheoda. Ჩვენ წარმოადგენთ აჭარულ სამზარეულოს ქუთაისის წერეთლის უნივერსიტეტის წარმომადგენლები ვართ, მაგრამ ვარ ბათუმელი. Და ამიტომ აჭარულ სამზარეულოს წარმოადგენთ, რაც არის დამახასიათებელი ყველასათვის საყვარელი აჭარული ხაჭაპური. ეს არის აჭარული კერძი იახნი, რომელიც იგივე ხარჩო. ეს არის მაჯუნი, ქვია, კბილეული, სპეციფიური გემო აქვს. Აჭარული ტოლმა, ბორანო, აჩმა და კიდე ფახლავა გამზადებთ ახლა მზადების პროცესში. სინორი. Მოკლედ მრავალფეროვანი სამზარეულო აქვს აჭარას ძალიან და ძალიან გემრიელი და საინტერესო. Აქვე იყო ოსური, აფხაზური, ებრაული და რუსული სამზარეულო. სოციოლოგიური და პოლიტიკური კვლევითი ცენტრი მერმისი და კულტურული ჰუმანიტარული ფონდი სოხუმი, ერთობლივი ჩვენ ვართ პარტნიორი ორგანიზაციები და წარმოადგენთ რუსულ სამზარეულოს. სადაც წარმოდგენილია თითქმის ყველა ნაციონალური მათი რუსული კერძი. ცივი სუპი, ცნობილი რუსული აკროშკა, ბლინებით, ბლინები არის თაფლით, მარწყვით, მაყლით, ხორციანი პიროგი, ძეხეული, თევზი შებოლილი და ყველაზე ტრადიციული რაც არის, ცნობილი ბოროდინოს პური. ეს ქალბატონმა ბოროდინოს ველზე, რომელმაც დაკარგა მეუღლე და ეძებდა თავის მეუღლეს, შემდეგ შედგა მონაზვნა დედათა მონასტერში და გამოაცხო, მის მიერ გამოცხობილი არის ბოროდინოს პური. ღონისძიების სტუმრებს შეეძლოთ ადგილზე დაეგემოვნებინათ ქართული კერძები. ჩვენ აქ ჩამოვედით ჩვენს კოლეგებთან ერთად, რათა საზღვრის განაპირა ზოლის მონიტორინგი მოვახდინოთ. ამ ფესტივალზე მოწვეული ვართ სუმრის სტატუსით. ჯერჯერობით გავსინჯე ფელამუში და ძალიან მომეწონა. ხედავ სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულ ხალხს. ძალიან კარგად ორგანიზებული ფესტივალია. Ძალიან საინტერესო ფესტივალია. Მე შემიძლია გავსინჯო ყველა კუთხის კერძები, ეს ძალიან საინტერესოა. მომწონს ქართული სტუმართმასპინძლობა, ქართული სამზარეულო, ის ძალიან მრავალფეროვანია. Მადლობელი ვარ, რომ მომიწვიეს როგორც სტუმარი უკრაინიდან. Მე აუცილებლად მოყვები ამ დღეებზე უკრაინაში. ღონისძიება ასოციაცია ტურიზმი მშვიდობისა და განვითარებისთვის ორგანიზებითა და მშვიდობიანი და საქმიანი კავკასიის პარტნიორობით ჩატარდა. ფესტივალის მხარდამჭერი იყო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა. ღონისძიება ფთარდება პერევში და ამით ჩვენ ვეუბნებით ჩვენს მეგობრებს, რომ ჩვენ გსურს მეგობრობა, გსურს ჩატეხილი ხიდის აღდგენა და გსურს მათთან ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადაყვა. ეს არის კულტურათა დიალოგის დღე და დღე, როცა ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა შეხვდნენ ერთმანეთს და ელაპარაკონ საუკუნეების მანძილზე ერთმანეთთან გვერდიგვერდ ცხოვრებ ხალხს. აქვს აი ეს გარემო, სადაც შეგვიძლია საერთო მათი საინტერესო თემებზე საუბარი. ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორის ასოციაცია მშვიდობიანი და საქმიანი კავკასიის თავმჯდომარის ალუხ გამახარიას თქმით, ფესტივალი იქნება ქართულ-ოსური და ქართულ-აფხაზური დაახლოების კარგი სტიმული. პერევი ესაა უნიკალური ადგილი. აქ სიყვარულმა გაიმარჯვა, ჩვენ გვინდა მეგობრობა და სიყვარული, განაცხადა ალუ გამახარია. საქართველოს დიდმა ნაწილმა არ იცის საერთოდ პერევის მნიშვნელობა. პერევი ისეთი პერევის სინაგური, ქარძმანი, ეს ისეთი კვანძია სოფლების, სადაც ადამიანებმა ერთმანეთი დაიცვეს, ერთმანეთს არესროლეს, ერთმანეთი შეინარჩუნეს, მშვიდობა შეინარჩუნეს შედარებით, რაც მოხდა იმ ტრაგედიის ფონზე, აქ ერთმანეთის სიყვარულმა გაიმარჯვა. და დღეს ჩვენ გვინდა პატივი მივაგოთ იმ ადამიანებს, რომელმაც ვინც შეეწირა ამ უბედურებას, ტრაგედიას, რაც მოხდა ჩვენ საქართველოში. აფხაზებს და ქართველებს შორის, ოსებს და ქართველებს შორის. მშვიდობის შენების და მშვიდობის შენარჩუნების მაგალითია პერევი და დობის აღდგენას აქედან უნდა წავიდეს. ფესტივალს ადგილზე ორგანიზება საჩხერის მუნიციპალიტეტმა გაუწია. მიზანი ძალიან კეთილშობილურია, კუთხეების, მხარეების, საქართველოსი და არამარტო საქართველოსი ერთმანეთთან დაახლოება, ერთთან თანამშრომლობა და მომავალი ურთიერთობების გაღმავება. ოსი მოსახლეობაც შეხედავს, რომ კეთილი ვნება არის გამოჩენილი იქით ახლიდანაც, გადმოგვყავს ხალხი, გადმოსულები არიან ბლომად. იგივე, რა ვიცი, მე მგონი პატარა სიხარული არ უნდა იყოს ამ მოსახლეობისთვის. ეს ფესტივალი ხელშემწყობი იქნება ერთაშორის დიალოგის, მეგობრობის, შერიგების დიალოგის, განაცხადა საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა.
მისასალმებელია ესეთ ფესტივალის ჩატარება, რასაც ნაციონალური სამზარეულოს ფესტივალი ქვია, საჩხერეში, ზემო იმერეთის ერთ-ერთ სოფელში, რომელიცაც პერევი ქვია და რომელიც ფაქტიურად საზღვრის პირა სოფელია. Და ზუსტად ნაციონალური სამზარეულოს ფესტივალი ხელშემწყობი იქნება ერთაშორის დიალოგის, რომელიც იყო, არის და იქნება მომავალში ასევე ეროვნებათა შორის შერიგების და მეგობრობის და ხელისჩამორთმევის დიალოგი ყოველთვის. Მოეწყო ხალხური რეწვის ოსტატთა ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა და კულტურული ღონისძიებებიც. საჩხერის კულტურის ცენტრთან არსებულმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა სამეფომ, საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობასთან არსებულმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა საწერეთლომ, საჩხერის მუნიციპალიტეტის ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა მოდინახემ და პერევის საჯარო სკოლასთან არსებულმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა ფესტივალის სტუმრებს ქართული ხალხური ცეკვების შესთავაზა. Დარწმუნებული ვარ, რომ გავადრო ძალიან მალე, რომელიც ჩვენ ერთმანეთის გვერდში ვიცხოვრებთ, ისევე ერთმანეთის გვერდში დაუდგებით და მე მინდა უსურო, რომ დღეს, დღევანდელი დღე ყოფილიყო ჩვენი შერიგების, ჩვენი ერთად ყოფნის, ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, ქვეყნის აღდგენის, მისი გამთლიანების და არა მარტო ქართველებს და ოსებს შორის, არამედ ქართველებს და აფხაზებს შორის, რომ საქართველომ ერთხელ და სამუდამოდ მოიშოროს თავის ეს ნაიარები, ეს ჭრილობები და აღდგეს ისევე ჩვენი ქართული სახელმწიფო სხეული და ერთად ვიცხოვროთ ქართველებმაც, ოსებმაც, აფხაზებმაც და ერთმანეთის სიყვარულით, ერთმანეთის გვერდში დგომით გავატაროთ რა თქმა უნდა მომავალი ცხოვრებაც. მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი რო პერევი არის, იცით ალბათ რომ იმ ვართ საზღვის პირა სოფელი და დიდი მნიშვნელობა აქვს რომ ხალხს არ დავიწყები ვართ და არ ვავიწყდებით არასდროს. დღევანდელი დღით მოხებული ვარ, როგორც მე ასე მგონია რომ ყველა ჩვენთაგანი ვინც ამ ღონისძიებას დაესწრო, რაც შეეხება ასეთ ღონისძიებებს, მიმაჩნია რომ ხშირად უნდა ჩატარდეს. ანსამბლებმა ციცინათელამ და საპოვნელამ ქართული ხალხური სიმღერები შეასრულა. სოფლისთვის ძალიან დადებითი დატვირთვა აქვს ამ ღონისძიებას. ვიცით, მოგეხსენებათ, რომ კონფლიქტურ ზონაში ვცხოვრობთ და ძალიან მოხარულები რომ ასეთი ღონისძიებები სხვა დროსაც თუ ჩატარდება და თელი თავრობა მოვა, ტელევიზიები გააშუქებენ და გაიგებენ, რომ სოფელ პერევში, როგორც სასაზღვრო ზოლში, ხალხი არსებობს და ძალიან დიდ ყურადღებას გვაქცევს თავრობა. ფესტივალს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელი ვახტანგ ყოლბაია, იმერეთის რწმუნებული გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი გიორგი დვალაშვილი, საჩხერის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი მანანა კობახიძე და სხვა საპატიო სტუმრები ესწრებოდნენ. ტრადიციული სამზარეულო, რომელზეც ვსაუბრობ ჩვენ, ეროვნებების ერთიანობის ქმნის საქართველოს იდეალს, რა მე ასე მგონია და ასე ვფიქრობ. იმდენად რომ საქართველოში როგორც ოსი ცხოვრობს, ისე ცხოვრობს აფხაზი, ებრაელი, რუსი, სომეხი და ასე შემდეგ. ყველას გააჩნია თავიანთი ტრადიციული, ასე ვთქვათ, სამზარეულო. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ვართ კონფლიქტის ძინა ხასთან, სადაც უყურებთ ამ ვითარებას, თუ როგორი თანაცხოვრება შეიძლება იყოს და როგორი თანაცხოვრება იყო წარსულში. აქ არის არამარტო კულინარია და არამარტო კულტურული ურთიერთობები რაღაცა. აქ სხვა რამეა, ყველა კუთხეს თავისი ისა, აქ არის ოსური მხარე, აქ არის აფხაზური მხარე. თუ იქიდან გურს გადა ხმა აფხაზები შემოუერთებიან ამას და ისინი აი ამ შესანიშნავ საზღვის პირა, დღეს რო საზღვარი ქვია იმ პირა სოფელში, თუ კიდევ გაშლიან პურმარეს ოსები და აფხაზები, ნაღდი ოსები და ნაღდი აფხაზები, ჩათვალეს რომ მიღწეულია მიზანს ეს ღონისძიება, რომელიც ახლა აქ ტარდება. ასე რომ მე მაინც მგონია რომ ეს თავის ნაყოფს გამოიღებს. ფესტივალი საკმო წობა მართლაც კარგად იქნა შერჩეული, კარგია და ეს შემდგომ ურთიერთობისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ რომ ესეთი გამორჩეული ფესტივალი პერევში ნამდვილად არ ჩატარებულა და მომავალშიც კარგი იქნება თუ ჩატარდება. მე ვფიქრობ რომ აქ ტურისტებიც ამოვლენ და ამ ტერიტორიას ტურისტულადაც აითვისებს ეს რეგიონი და ეს ყველაფერი რაც დღეს დაიწყო და კეთდება ალბათ მომავალში ამის ერთ-ერთი საფუძველი იქნება რომ აქ ბევრი ღონისძიებები ჩატარდეს მომავალში. ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი ფესტივალი ქართულ-ოსური და ქართულ-აფხაზური ურთიერთობების გაუმჯობესების სტიმული იქნება, განაცხადა იმერეთის გუბერნატორმა.
მე ამ ღონისძიების მნიშვნელობას პირველ რიგში მივანიჭებდი იმას, რომ ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს საქართველოს იმ დიდ ტოლერანტობაზე, როდესაც საუკუნეების განმავლობაში ქართველი ერი ერთად ცხოვრობდა სხვადასხვა ხალხებთან, სხვადასხვა ერთთან და სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებთან. და ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი ღონისძიება კიდევ ერთი კარგი სტიმული იქნება სახალხო დიპლომატია და ქართული ოსური და ქართული აფხაზური ურთიერთობების გაუმჯობესებისა. Საჩხერის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატის თქმით, ქართველებსა და ოსებს შორის გარკვეული ბარიერი არსებობს, თუმცა ეს ბარიერი მალე დაინგრება. აფხაზები, ოსები და ქართველები ერთად განაგრძობენ ცხოვრებას. ეს არის სიმბოლო იმისა, ჩვენ ქართველებს შექმნეს უნარი ყველა იმ ადამიანს, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის შვილი, ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, აქ დაბადებული, მან იჯდოს თავი სრულუფლებიან მოქალაქე და სრულუფლებიან წევრად ჩვენი საზოგადოების და ის, რომ ჩვენ გვინდა ამ ბუნებრივი რეალობის აღდგენა იმ კავშირების, იმ ურთიერთობების, რაც იყო ოსებს და ქართველებს, აფხაზებს და ქართველებს შორის და რაც სამწუხაროდ ოკუპაციის ხაზით აი ამ ხელოვნური ბარიერით არის აქ ყველაფერი გაყოფილი, გვინდა რომ ეს ყველაფერი სიმბოლურად დღეს გავაერთიანოთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის, აი ამ ძალიან დიდი მრავალსაუკუნოვანი ურთიერთობისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს დავაბრუნოთ და საქართველოში აფხაზების, ოსების, ქართველების ერთიანობა და ნებისმიერი სხვა ეროვნების ერთობა ჩვენს ქვეყანაში იყოს მიღწეული. ფესტივალის დასასრულს ნაციონალური სამზარეულოს კვებითი თვისებებისა და ჯანმრთელობაზე გავლენის შესახებ დასკვნა სპეციალურმა ჟიურიმ დადო. დასაჩუქრნენ თითოეული კუთხის წარმომადგენლები. მრავალფეროვანი ასორტიმენტით იყო წარმოდგენილი სამზარეულო თითოეული კუთხიდან და შესაბამისად უამრავი დასახელების პროდუქტი იყო წარმოდგენილი. არ დაგიმალავთ და ექსპერტებს ძალიან გაგვიჭირდა, აგვერჩია განსაკუთრებული პროდუქტები ამა თუ იმ კუთხისა. ამიტომ კრიტერიუმად, რა თქმა უნდა, შევერჩიეთ ის, რომ ყოველი კუთხის წარმოდგენილი სამზარეულოდან განსაკუთრებულად გამორჩეული გემური თვისებებით, რომელიც იყო წარმოდგენილი, და ვიზუალის თვალსაზრისით ისეთი პროდუქცია შევარჩიეთ და თქვენ ეხლა უსმენდით. თქვენ ერთი მიზანი გავისახეთ. ეს მიზანი გახლავთ? ერთმანეთის სიყვარული, სადაც არის სიყვარული, იქ არის ღმერთი და სადაც არის ღმერთი, იქ არის გამარჯვება. ჩვენ გამარჯვებისას დავადექით. ჯიდობის ტორტი გაიჭრა და პერევში ნაციონალური სამზარეულოს ფესტივალი დასრულდა. ყოველ წელს სექტემბრის პირველ კვირას საჩხერის სოფელ დურევში ადგილობრივები დურევლობის დღესასწაულს აღნიშნავენ. ტრადიცია მაცხოვრის ტაძრის აღდგენის შემდეგ დამკვიდრდა. მაცხოვრის ტაძარი 1991 წლის მიწისძვრამ დაანგრია, რომლის აღდგენის ინიციატივა სოფლის მკვიდრს გია ხარშილაძეს გაუჩნდა. მისი ორგანიზებით და ბიძინა ივანიშვილის ფინანსური მხარდაჭერით ტაძრის აღდგენა მოხერხდა. დღევანდელი დღე წარმოიშვა ამ ეკლესიის აშენებიდან, რომელიც დაანგრია 91 წელში მიწისძვრამ. და აღადგინა ჩვენმა უძვირესმა ადამიანმა ბიძინა ივანიშვილმა. როცა დაიხურა ეკლესია, იმ დღიდან დაითქვა სექტემბრის პირველი კვირადღე. ვიკრიბებით ყოველ პირველ კვირადღეს და ზეიმობთ ამ დღეს. ხალხი დამეხმარა და ჩვენ გავაკეთეთ. საბოლოოდ გავაკეთეთ ყველაფერი, რაც შეგვეძლო გავაკეთეთ. ეს არის სოფელი დურევი, სადაც ტრადიციულად აღნიშნავენ ყოველი წლის მარიობის შემდგომ კვირას. დურევლობას ესე რომ ვთქვა და დღეს არის ზუსტად ეს დღე და ზეიმობს სოფელი და ჩვენს უერთებით მათ ზეიმსა. ადგილობრივებს დღესასწაული საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მიულოცა და პირადად ამცნო მოსახლეობას, რომ დურევს 150,000-მდე ლარი გამოიყო გზისა და ბოგირის მშენებლობისთვის. ეს არის საჩხერის რაიონის სოფელი დურევი, სადაც დღეს უკვე მეხუთეთ იმართება დურევლობა, ესე ქვია ამ დღის აღნიშვნას. მისასალმებელია. შეიძლება არ არის ფართო მასშტაბით ეს ღონისძიება, მაგრამ სამომავლოდ მე ვფიქრობ, რომ გაიშლება და კარგი ღონისძიება გამოვა და ესეთი ღონისძიებები გადაედება სხვა სოფლებსაც და ფაქტიურად გავიშლებთ მთელ სოფლებში რა, რომ ხალხს მივცეთ კიდევ ერთხელ სტიმული, რომ სოფელი არსებობს და სოფელი არ უნდა დაიცალოს. 150,000 ლარამდე თანხა გამოეყო სოფელს გზის და ბოგირის რეაბილიტაციისთვის, რაც ფაქტიურად დააკავშირებს სოფელ საჩხერესთან და ტრანსპორტისთვისაც ხელმისაწვდომი იქნება, უფრო ხელსაყრელი იქნება ამ გზაზე სიარული და ფაქტიურად უფრო ხშირად ივლის, სავარაუდოდ
transporti, rats kargi ikneba glekhistvis. Dghesasstsaws 1952 წელს დურევიდან მარნეულში გადასახლებული მოსახლეობაც ესტუმრა. ჩამოდიან მარნეულიდან თბილისიდან ჩამოდის ხალხი, ვინც აქ ცხოვრობს და წასულია. ძალიან ბევრი ნათესავები ახლობლები, თითქმის მთელი ოჯახი და კარგად ვესტობით ხოლმე ძალიან. წარმოშობით დურევიდან. 51 წელში არის გადასახლებული ჩვენები აქედან. Ai mi spere că ți-am nici habar, dar mă debulei, mi spere că și contactul cu covetele ta stit cu zamodivat, ara aristelita de vorba mă vede, da, ai es la tanzariga că ta imi și îndec, și la drăubedia, cu lupus, vicri bebit, audivat. Საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის თქმით, თუ ადგილობრივების სურვილიც იქნება, ხელისუფლება სოფლის დღესასწაულის აღნიშვნაში მათ დახმარებას გაუწევს. Sopel საერთის საჭიდაო არენა ქართველი ფალავნებისთვის მოამზადეს. Საქართველოს ჭიდაობის ფედერაციისა და საჩხერის სპორტული სკოლის დირექციის ორგანიზებით ყოველწლიურად გამართება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების სახელობის ტურნირი ჭიდაობაში. Წელს ამ ტურნირმა სტარტი საერთიდან აიღო, სადაც ერთმანეთს 35 მოჭიდავე დაუპირისპირდა. ფეხსი დგას ჩვენი რაიონში სპორტის ესახეობა მთლიანად საქართველოში, მაგრამ განსაკუთრებით ქართლში და კახეთში არის ძალიან პოპულარული. Ჩვენ ფაქტიურად ეხლა ვიწყებთ ამ პოპულარიზაციას და დიდი მადლობა ბატონ ბიზინა ივანიშვილს, რომელმაც თავის ხელმოქმედებით 20 ერთეული ესეთ საჭიდაო არენა გააკეთა საქართველოში და ჩვენ ესეთ ლამაზი ტურნირს გვინდა ჩაუყაროთ საფუძველი. წელიწადში ერთხელ ჩატარდება ამ ბიჭების სახელობის და კიდევ ვაპირებთ დაბალ ასაკში ჩავატაროთ წელიწადის სხვა დროსაც ამ არენაზე ეს ქართული ჭიდაობის ტურნირი. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ბავშვების ჩამოყალიბებას, განვითარებას, აღზრდას, მებრძოლისულის ჩამოყალიბებას ხელშეუწყობს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების სახელობის ტურნირში საქართველოს სხვადასხვა ქალაქიდან ჩასული მოჭიდავეები შეერკინნენ. მათ შორის იყვნენ საჩხერელი, ჭიათურელი, კასპელი მოჭიდავეები, ასევე ფალავნები ქარელიდან, ლაგოდეხიდან, გარდაბნიდან. Საჩხერის გუნდს საკმაოდ მომზადებული არის და მე მგონი შედეგსაც გავაკეთებ სასურველს, ასე რომ ჩამოსული ბიჭები ძალიან ძლიერი ბიჭები არიან და მე მგონი საინტერესო სანახაობა იქნება და რაც შეიძლება კიდევ მეტად და მეტად ვცდილობ მათი უკვდავს საყოფად, რომ გავაკეთოთ მეტი და მეტი დაღუპული ბიჭებისათვის. ქართველი ფალავნები ერთმანეთს 5 წონით კატეგორიაში დაუპირისპირდნენ. ღონისძიება საინტერესოდ და დაძაბულად მიმდინარეობდა. მოჭიდავეებს გულშემატკივართა გამხნევება სტიმულს აძლევდა. ფაქტურად ესეთი ტიპის შეჯიბრება, როგორც დღეს ტარდება, არის პირველი, რომელიც ეძღვნება საქართველოს ერთიანობისათვის, მთლიანობისათვის დაღუპული ბიჭების ქსოვნას და ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის შეჯიბრება მომავალშიც გაგრძელდება არა მარტო საჩხერეში, არამედ სხვა ქალაქებში. ახლა დღეს აქ სხვადასხვა ქალაქებიდან არიან ჩამოსულები, დაახლოებით 35 სპორტსმენი ღებულობს მონაწილეობას და ყველას მინდა, რომ უსრო წარმატება მომავალ კარიერაში. საუკეთესო შედეგი ქარელიდან ჩასულმა მოჭიდავებმა აჩვენეს. საჩხერელმა ანზორ ნასარიძემ კი 72 კილოგრამ წონით კატეგორიაში მეორე ადგილი დაიკავა. ნაკრების ბიჭები არიან ჩამოსულები, საქართველოს ეროვნული ნაკრების ბიჭები და ძალიან გამიჭირდა ჭიდაობა საჩხერის სახელით და ძალიან რთული იყო ამორჩება ორი შეხვედრის შემდეგ გავედი ფინალში. საპრიზო ადგილები კიდევ სამმა საჩხერელმა მოჭიდავემ აიღო. 68 კილოგრამ წონით კატეგორიაში მესამე ადგილზე სანდრო იაკობაშვილი, 85 კილოგრამ წონით კატეგორიაში თორნიკე ჯუღელი გავიდა, ხოლო 85 კილოგრამზე მეტ წონით კატეგორიაში მესამე საპრიზო ადგილი ონისე ბუღაძემ დაიკავა. ტურნირი მომავალ წელსაც გაიმართება და ის ტრადიციული გახდება.